კახა კუკავა მთავარ პროკურორს გადადგომის გემო უწოდებს. პარტია თავისუფალი საქართველოს თავმჯდომარე არჩილ კბილაშვილის განცხადებას ეხმაურება. კუკავას თქმით, კბილაშვილმა გუშინ მორიგი უპასუხისმგებლო განცხადება გააკეთა, როცა აღნიშნა, რომ ბედუკაძის საქმის განხილვაში შინაგან საქმეთა მინისტრი მონაწილეობდა. კუკავა ამბობს, რომ პროკურატურა არ შედის შინაგან საქმეთა სამინისტროს დაქვემდებარებაში და შესაბამისად უცნობია, როგორ შეიძლება იყოს ღარიბაშვილის გავლენა პროკურატურის გამოძიებაზე. პროკურორი უკეთესად უნდა იცნობდეს თვითონ მთავრობის სტრუქტურას. პროკურატურა არ არის ანგარიშვალდებული შინაგან საქმეთა მინისტრის წინაშე, ეს არის იუსტიციის სამინისტროს სისტემაში შემავალი დაწესებულება. ამიტომ არ შეიძლება მთავარი პროკურორი აცხადებდეს, რომ ის იღებს გარკვეულ დირექტივებს თუ რჩევებს შინაგან საქმეთა მინისტრისაგან. ვინც იურისტი არის და იცნობს საერთოდ საქართველოში იურიდიულ პრაქტიკას, ის უდავოდ დამეთანხმება, რომ ეს არის სამარცხვინო ფაქტი. დღემდე საქართველოს არ ყოლია მთავარი პროკურორი, რომელიც თავის გადაწყვეტილებებს გაამართლებდა შინაგან საქმეთა მინისტრის დირექტივებით. პირიქით ხდება, იურისტებმა ეს იციან, შეიძლება პროკურორმა მისცეს გარკვეული დირექტივები შინაგან საქმეთა სამინისტროს და პოლიციას.